იყო და არა იყო რა. იყო პატარა მზისხივი, რომელიც ყოველი დილის მერე ცას აფერადებდა. ის სულ ცნობის მოყარე იყო და უნდოდა ყველაფრის გაგება. ნეტა საიდან მოდიან ყვავილები, ეკითხებოდა თავის მეგობარ ხრუბლებს. ხრუბლები კი იცინოდნენ, როცა დრო მოვა, ყველაფერს გაიგებ. ერთ დღეს ცაზე დიდი შავი ხრუბელი გამოჩნდა. პატარა სხივი ცოტა შეშინდა, მაგრამ მალე გაიგო, რომ ეს ხრუბელი მეგობარი იყო და მასში უამრავი პატარა წვეთი იმალებოდა. ერთმა წვეთმა ჩუმად გადმოიხედა და სხივს თვალი ჩაუკრა. გამარჯობა, მე წვეთი ვარ. შენ ცნობის მოყარე ხარ? დიახ, აშღრიალდა სხივი. მინდა მეტი ვიცოდე. მინდა ვიცოდე, როგორ იზრდება ყვავილი. მაშინ ერთად დაგანახებთ, თქვა ხრუბელმა და მიწაზე ნელა დაიწყო წვიმის ხვვრა. წვეთი ჩამოვარდა მიწაზე. მიწა კი დასველდა. ნახე, უთხრა სხივს. მე მიწას წყალს ვასმევ. მალე სხივი ძიქვე დაეშვა და მიწას სითბო შესძინა. მე სითბოს და შუქს ვაძლევ, თქვა მან. მიწიდან ნელ-ნელა წვანი ხერი ამოიზარდა. მერე ფოთლები გაშალა, ბოლოს კი პატარა ყვავილი აყვავდა. გაიხარა სხივმა, ახლა გავიგე. ყვავილს ჭირდება წყალი და სითბო. და კიდევ მეგობრობა, მარტო ვერაფერს იზამ. მაშინ პატარა ყვავილმა დაუძახა. დიდი მადლობა თქვენ ორივეს. რომ არა თქვენ, ვერასოდეს გამოვიფრჩქნებოდი. მზის სხივმა და წვეთმა ერთმანეთზე გაიღიმეს. მას შემდეგ ისინი ხშირად ერთად სტუმრობდნენ დედამიწას. მზის სხივი სინათლეს აძლევდა დედამიწას, ხოლო წვეთი ტენიანობას და ყველგან სიცოცხლე იღვიძებდა. და აი ბავშვებო, ასე სწავლობენ ბუნებაში მეგობრები ერთმანეთის დახმარებას. ბუნებაში ყველაფერი მეგობრობასა და თანამშრომლობაზეა აშენებული. წყალი, მზე, ჰაერი და მიწა ერთად ქმნიან სიცოცხლეს. იყო და არა იყო რა. ერთ მზიან ეზოში ცხოვრობდა პატარა კნუტი, სახელად ნამცეცა. ნამცეცა იყო ფუმფულა და თეთრი. მას ძალიან უყვარდა სირბილი, თამაში და გართობა. ნამცეცა განსაკუთრებით დიდ ლამაზ მზეს უმზირას ეფერებოდა, რომელიც ეზოს შუაგულში იდგა. მზესუმზირა სულ მზეს უყურებდა და თავზე უამრავი თესლი ჰქონდა. ერთ დღეს ნამცეცამ მზესუმზირასთან თამაშობდა, როცა დაინახა, რომ მიწაზე პატარა მუქი თესლი იწვა. თესლო, რატომ წევხარ აქ მარტო? ჰკითხა ნამცეცამ. თესლმა კი ჩურჩულით უპასუხა. მე სხვანაირი ვარ. ყველა თესლი მზესუმზირას თავზეა. მე კი შემთხვევით ჩამოვარდი. მეშინია, რომ ვერავინ გამზრდის და ვერ გავხდები დიდი ყვავილი. ნამცეცას ძალიან შეეცოდა პატარა თესლი. ნუ გეშინია, პატარა მეგობარო, უთხრა მან. თუ შენ სხვანაირი ხარ, ეს სულაც არ არის ცუდი. მე დაგეხმარები, რომ გაიზარდო. ნამცეცამ თესლი ფრთხილად აიღო და მიწის პატარა ორმოში ჩადო. შემდეგ მან თავისი პატარა თათებით თესლს სიყვარულით დააფარა მიწა. ამ დროს ეზოში გამოჩნდა
დიდი ძაღლი, სახელად ყურშა. ყურშა იყო ხმაურიანი და ზოგჯერ სხვისი შეშინებაც უყვარდა. ყურშამ დაინახა, რომ ნამცეცა მიწას თხრიდა. ნამცეცა, რას აკეთებ? ამ პატარა მუქ თესლს რატომ უვლი? ის სხვანაირია და მარტოა. რატომ ეკარები? იკითხა ყურშა. ნამცეცას თვალები გაუბრწყინდა და თქვა: ყურშა, თესლი ჩემი მეგობარია. ის სხვანაირია, მაგრამ სულაც არ არის ცუდი. არ შეიძლება სხვას დასცინო ან უყვირო იმის გამო, რომ ის შენ არ გგავს. ჩვენ პატივი უნდა ვცევთ მას და დავეხმაროთ. ყურშა დაფიქრდა. მან იგრძნოს სირცხვილი. მიხვდა, რომ ნამცეცა მართალი იყო, რომ ყველა იმსახურებს სიყვარულს და პატივისცემას. პატარა თესლიც კი. ყურშამ თესლს თავისი დიდი თათით ცოტა წყალი მიუტანა და ნაზად დაასხა. მართალი ხარ, ნამცეცა, თქვა ყურშამ. მეც მინდა კარგი მეგობარი ვიყო. ბოდიში ჩემი სიტყვებისთვის. გავიდა დრო. ნამცეცა ყოველდღე სიყვარულით უვლიდა თესლს, ყურშა კი წყალს უსხამდა. ერთ დღესაც თესლიდან პატარა ნაზი ღერო ამოიზარდა. ის გაიზარდა და მალე ყველაზე ლამაზი ყვავილი გახდა მთელს ეზოში. მისი ფურცლები განსხვავდებოდა დიდი მზესუმზირისაგან, უფრო ლამაზი და მშვენიერი იყო. პატარა თესლმა კი ნამცეცას და ყურშას საჩუქარი გაუკეთა. მისცა ყველაზე ტკბილი და გემრიელი თესლი, რაც კი ოდესმე გაოზრდია. ეს იყო მადლობა თანაგრძნობისა და პატივისცემისათვის. ნამცეცა და ყურშა კი სამუდამოდ დარჩნენ საუკეთესო მეგობრებად. მათი სწავლეს, რომ სიყვარული, პატივისცემა და სხვისი დახმარება ყველაზე დიდი ბედნიერებაა ამ ქვეყნად. აბა ჩემო პატარა მეგობარო, შენ თუ დაეხმარები დღეს ვინმეს, ვინც მარტოა ან სხვანაირი? იყო და არა იყო რა. ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. დიდ ფერად და სურნელოვან ბაღში ცხოვრობდა ცისარტყელა ყვავილი, სახელად ციმციმა. ციმციმა სხვა ყვავილებს არ ჰგავდა. მისი ფურცლები სულ იცვლიდა ფერს, როგორც ნამდვილი ცისარტყელა. წითლიდან იწყებოდა და იისფერში გადადიოდა. ციმციმა ბაღში ყველაზე ანცი, ლამაზი და თვალის მომჭრელი იყო. ამიტომ ყველა მას უყურებდა და აღფრთოვანებას ვერ მალავდა. მაგრამ ციმციმა მარტო იყო. მისი სილამაზე ბევრ ყვავილს შურდა. ამიტომ არავინ უმეგობრდებოდა. ფიქრობდნენ, რომ ის ამაყი იყო და მათთან არ ითამაშებდა. ერთადერთი, ვინც მასთან ყოველდღე მიფრინავდა, იყო პატარა ფუმფულა ფუტკარი, სახელად ბზიკა. ბზიკას ციმციმას სილამაზე არ აშინებდა. ის ციმციმასთან მიფრინავდა არა იმიტომ, რომ ლამაზი იყო, არამედ იმიტომ, რომ ბზიკა გრძნობდა. ციმციმას სითბო და სიყვარული სჭირდებოდა. ბზიკა და ციმციმა საათობით საუბრობდნენ. ბზიკა თავის მხიარულ ამბებს უყვებოდა, თუ როგორ აგროვებდა თაფლს და როგორ ეხმარებოდა სხვა ყვავილებს დამტვერვაში. ციმციმა კი თავის ფერად ოცნებებს უზიარებდა, თუ როგორ უნდოდა ბაღში ყველას მეგობარი ყოფილიყო და ყველას ბედნიერად ეცხოვრა. გადიოდა დღეები და მათი მეგობრობაც დღითიდღე ძლიერდებოდა. ერთხელ ბაღს დიდი ავდარი დაატყდა თავს. იწვიმა, იბარდნა,
იქუხა. ქარი ისე ძლიერად ქროდა, რომ ყვავილები მიწაზე ეცემოდა. ცისარტყელა ყვავილი ციმციმა ძალიან შეშინდა. მისი ნაზი ღერო კინაღამ გადატყდა. როდესაც ავდარი გადავიდა და მზემ გამოანათა, ბაღი ძალიან დაზიანებული იყო. ბევრი ყვავილი დაჭკნა, ბევრიც გადატყდა. ციმციმამაც მოიწყინა, მისი ფურცლები გაფითრდა და ფერი დაკარგა. ყველაზე უარესი კი ის იყო, რომ მისი ტკბილი ნექტარი დაშრა. სხვა ფუტკრები, რომლებიც მხოლოდ ტკბილი ნექტარისთვის დაფრინავდნენ, ციმციმას აღარ მიეკარნენ, მათ სხვა ყვავილები იპოვეს. მაგრამ ერთგული ფუტკარი ბზიკა არ გამქრალა. ის მაშინვე ციმციმასთან მიფრინდა და კითხა: ციმციმა, ჩემო ლამაზო მეგობარო, რა გჭირს, რატომ ხარ მოწყენილი? ფერი დავკარგე, ჩემი ნექტარიც დაშრა. ახლა მე აღარავის ვჭირდები, სულ მარტო დავრჩი, ჩურჩულით უპასუხა ციმციმამ. ბზიკამ უთხრა: შენ ჩემი საუკეთესო მეგობარი ხარ, ციმციმა, და მე შენ მიყვარხარ ისეთი როგორიც ხარ, ფერადი თუ უფერული, ნექტრის მქონე თუ უნექტარო. ნუ გეშინია, მე დაგეხმარები. ბზიკამ მთელი ბაღი შემოიფრინა, შეაგროვა ყველაზე სუფთა ნამი სხვადასხვა ყვავილების ფურცლებიდან, ვარდისფერი ვარდიდან, ყვითელი გვირილისგან. ეს ნამი კი ციმციმას ფესვებთან დაასხა. შემდეგ კი ბზიკამ თავისი ყველაზე ტკბილი თაფლი მოუტანა, რომელიც მთელი ზაფხული ჰქონდა ნაგროვები. ეს სიყვარულით და სიკეთით გაჟღენთილი თაფლი ციმციმას ფესვებს მიუყვარა, რათა ძალა დაბრუნებოდა. ცისარტყელა ყვავილმა იგრძნო მეგობრის კულწრფელი სიყვარული და უდიდესი სიკეთე. ამ სიყვარულმა და სითბომ მას ახალი ძალა შთაბერა. ნელ-ნელა ციმციმას ფურცლებმა ფერი დაიბრუნა, მაგრამ ამჯერად ფერები უფრო კაშკაშა და მოციმციმე იყო, ვიდრე ოდესმე. მისი ღერო გასწორდა, ნექტარი კი ისევ აივსო, ეს კი იყო მადლიერების ნექტარი. ამ ამბავმა სხვა ყვავილებსაც ასწავლა, რომ ნამდვილი მეგობრობა სილამაზეზე და სარგებელზე მაღლა დგას. ციმციმამ ყველა ყვავილი დაპატიჟა, მან თავისი ნექტარი ყველას გაუზიარა და ახლა მთელმა ბაღმა იცოდა, რომ მის ნექტარში მეგობრობის და სიყვარულის გემო იყო. ციმციმა და ბზიკა სამუდამოდ დარჩნენ საუკეთესო მეგობრებად. მათ ერთად გააბედნიერეს მთელი ბაღი. ყვავილებმა გაიგეს, რომ სიკეთე და ერთგულება ყველაზე დიდი განძია და რომ სიყვარულით გაცემული სიკეთე ყოველთვის ბრუნდება და ბედნიერება მოაქვს. ჩემო პატარა მეგობარო, გახსოვდეს, რომ სიყვარული და სიკეთე საუკეთესო წამალია ყველანაირი განსაცდელის წინააღმდეგ.